ეს ჩემი მიწაა, სად უნდა წავიდე? უთქვამს მამას და როცა წამოვიზარდე, მაშინ გავიაზრე. როგორი სწორი არჩევანი გააკეთა მან, როდესაც უარი თქვა ემიგრაციაში წასვლაზე და სამშობლოში დარჩა. ეს სიტყვები სახელოვან ქართველს, დიდ მეცნიერს და მშვენიერ ქალბატონს მარიამ ლორთქიფანიძეს ეკუთვნის. თბილისში, ვერის უბანში, პატარა ბინაში ბათუმიდან ჩამოსული ოჯახი დასახლდა. ახალგაზრდა დედა და ორი მოზარდი. Мамас რომ მოაკითხეს ჩხრიკისა სანადირო თოფის გარდა სახლში ვერაფერი იპოვეს. დავით ლორთქიფანიძეს მაშინ ვერა, მაგრამ მერე მაინც მიაგნეს და ოჯახს სამუდამოდ მოწყვიტეს. რეპრესიების წლები და მამის მონატრება სამუდამოდ დარდათ გახვათ შვილებს. ვერისუბნის პატარა ქუჩის პატარა სახლში გებებია. მეფხისხაოსან ზებირად ხმამაღლა უკითხავდა ბავშვებს, რომლებისთვისაც კითხვა ისედაც ყოველდღიური და საყვარელი საქმიანობა იყო. Გავაწყლები და სამშობლოს განცდა პროფესიის არჩევას განაპირობებს და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დიდი ივანე ჯავახიშვილის, ნიკო ბერძენიშვილის, სიმონ ჯანაშიას ღირსეული მოსწავლე და გამგრძელებელი, ისტორიკოსი, აკადემიკოსი მარიამ ლორთქიფანიძე ვინიცის რამდენ თაობას აღზრდის. თავარია უპირველესად იყო მოქალაქე. სიმონ ჯანაშიას ერთხელ ნათქვამი სამუდამო შეგონება გახდება მისთვის, რომელსაც არასდროს უხალათებს. Თუკი კათედრის შენარჩუნების ბრძანებას ვერ ჩამოიდან, მოდაბრუნდები მოსკოვიდან. უნივერსიტეტის რექტორმა ნიკო კეცხოველმა ზუსტად იცოდა, ვისა გზავნით და საბჭოეთის დედაქალაქში ეროვნული საქმის მოსაგებად. არ შემცდარა. მარიკა ლორთქიფანიძე გამარჯვებული დაბრუნდა და სამშობლოს ისტორიას სიცოცხლის ბოლომდე უპატრონა.